გომსელმაშის GS5 კომბაინები უკვე წარმატებით მუშაობენ საქართველოს მინდვრებში და აქტიურად არიან ჩართული მოსავლის აღების პროცესში. დღეს კი ჩვენ პირდაპირ მინდორში მოვედით, რათა ვნახოთ ისინი რეალურ სამუშაო პროცესში. რატომ აირჩიეს ქართული მინდვრებისთვის სწორედ GS5? ყველაფერი მარტივია. ეს მოდელი იდეალურად არის მორგებული ჩვენი რელიეფისა და ნაკვეთების კონფიგურაციაზე. მოდით მის მახასიათებლებს გადავხედოთ. ამ კომბაინის გული MMZ D260-ია. ლეგენდარული ექვსცილინდრიანი ძრავა, რომელიც სასოფლო-სამეურნეო ტექნიკაში ერთ-ერთ ყველაზე საიმედო და მოთხოვნად დიზელურ ძრავად ითვლება. მას აფასებენ 210 ცხენის ძალის სიმძლავრის, გამძლეობისა და მარტივი მომსახურების გამო. ძრავა უზრუნველყოფს მაღალ გამწევ ძალას და საწვავის ეკონომიურ ხარჯვას. ძრავასთან ერთად მუშაობს საიმედო სამდიაპაზონიანი გადაცემათა კოლოფი, რომელიც სამუშაო სიჩქარის ზუსტ მორგებას უზრუნველყოფს ნებისმიერი პირობებისათვის. მარცვლეულის ბუნკერის მოცულობა 4.5 კუბური მეტრია. ეს ოპტიმალური მოცულობაა იმისათვის, რომ ერთ ცვლაში მაქსიმალური მოსავალი შეგროვდეს ხშირი გაჩერების გარეშე. ეს კომბაინი საათში სტაბილურად ამუშავებს დიდ ფართობებს და უზრუნველყოფს ხარისხიან და სუფთა გალეწვას. ცენტრი უზრუნველყოფს სწრაფ მომსახურებას და მუდმივად ფლობს ყველა საჭირო სათადარიგო ნაწილს. ჩვენი კომპანია ორიგინალ სათადარიგო ნაწილებს აწვდის ცენტრალურ საწყობს თბილისში და ოპერატიულად ანაწილებს მათ საქართველოს ყველა ფილიალსა და რეგიონში. ამიტომ სეზონის პიკშიც კი შეგიძლიათ დაივიწყოთ ხანგრძლივი მოცდენები. ეს კომბაინები უკვე აქტიურად მუშაობს და რეალურ შედეგებს აჩვენებს. ჩემს გვერდით მათი მფლობელია. მოგესალმებით. გამარჯობა. მოგვიყევით, რატომ შეარჩიეთ არჩევანი სწორედ ამ მოდელზე და რა სახის მომსახურებას სთავაზობთ მომხმარებლებს? არჩევანი გომსელმაშზე შევაჩერეთ, რადგან ეს ერთადერთი ბრენდია, რომელსთვისაც სათადარიგოთა ნაწილების მიწოდება არის სწრაფად ხელმისაწვდომი. ჩვენ ვეძებდით მარტივ მანევრულ მოსავლელ ტექნიკას. GC5 ჩემი აზრით ამ ყველაფერს სრულად დაკმაყოფილებს. სათადარიგოს ნაწილების ხელმისაწვდომობა სეზონის პერიოდში მართლაც მნიშვნელოვანი საკითხია. კონკრეტულად რა მიზნებისთვის შეიძინეთ ეს ტექნიკა? მხოლოდ საკუთარ მეურნეობაში აპირებთ მუშაობას თუ უფრო ფართო მომსახურებაზეც ფიქრობთ? მოკლედ, ჩვენ ვმუშაობთ საქართველოს მასშტაბით. ჩვენ შეგვიძლია ჩავიდეთ კახეთიდან შიდა ქართლამდე და ჩვენი მოსახლეობისთვის ვიმუშაოთ და მათი მოსავალი ავიღოთ სწრაფად, ხარისხიანად და ასევე რაღა თქმა უნდა დანაკარგების გარეშე. როგორ შეუძლიათ თქვენთან დაკავშირება? ყველაფერი ძალიან მარტივია. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ ვმუშაობთ საქართველოს მასშტაბით და რაღა თქმა უნდა შეგიძლიათ წინასწარ დაგვიკავშირდეთ, დაჯავშნოთ თქვენთვის სასურველი დრო და თარიღი, ჩვენ კი გესტუმრებით ჩვენი ტექნიკით და რაღა თქმა უნდა გაძლევთ გარანტიას და პირობას, რომ თქვენი მოსავალი ხარისხიანად დაბინავდება. როგორც ხედავთ, GS5 კომბაინი შესანიშნავად უმკლავდება თავის სამუშაოს მინდვრებში. გომსელმაშის ტექნიკის შეძენა საქართველოში ოფიციალურ დისტრიბუტორთან კომპანია მარმოტში შეგიძლიათ. აქ თქვენთვის ხელმისაწვდომია ტექნიკის სხვადასხვა მოდელი, რომელიც ნებისმიერი ზომის მეურნეობის საჭიროებებს შეესაბამება.